ვისოდეთრომ აღმოსავლიდან მოდიოდა მუსულმანობის ოკეანე. მაგრამ ვინ არიან ეს რუსები? ვინ არიან ბოლშევიკი რუსები და ეს რესურსები? ბოლშევიკი რუსები რო შეგვიჭამეს ეს იმანდრო აფხაზოლოსვა ამ შეჭმას თავიდანვე ეგარ რესურსები გიარ სული შეჭამეს აქ ეს და სული და ზნეობა შეჭამეს ქართველებს მაგრამ ეს ადგილა ერას ვეწოდით თურქია არ გაუკეთებია ეს ბოლო ხანები რაც იმ ამათ გააკეთეს აკაცისაც და ყველა ის და ამათი ძენაც ვატრება ეს ის მაგრამ მოუხალავ ჩვენ განვიცი ერთი წვეთი პარტიკულარიზმის რომ ჩაეწვეთო პრობლემა რომელმაც აი მესკაც როგორც მოუვიდა ეს 13-14 საუკუნეებში ერთ გამოყოფა უნდა და თურქანაც ჩასახსნა ის ატლა უნდა და გამოყოფა ხოდა ამიტომ გეუნებით რა აკაც იკაც სამეროში და სვანში ასეთ რამე აღარ მოხდება და არა, რუსულ იმპერიალიზმმა თავის ჭკუით რა. რა მისიაც დააკისრა, იმის საპირისპირო მისია უნდა მისცეს ჩვენ. რუსულ იმპერიალიზმმა გახსნა. სუბდიბის ხარეს გადმოიტანა ლაკობას ბაღი. ციგდა პარკს რუხის ციხესთან დაარქვეს ლაკობას სახელობის ბაღი. რა დაარქვეს ლაკობას სახელობის ბაღი? ლაკობას საქმე უნდა და ზუგდიდში გაეკეთებინა. ზე გაიაფხაზებინათ ნუ დავის ჭკუი სამეგრელობის ნის. არიკმარეს სოხუმის და გალის გააფხაზება გესმის და გადმოვიდნენ შეტევაზე ზუგდიდზე და ლაკობას პარკში აწყობდნენ შეხვედრებს აფხაზეთის და საქართველოს ახალგაზრდობის ხო იცით ეს? აი ასე ერთვა. საქართველოს და აფხაზეთის ისე ვითომ აფხაზეთის სხვა, საქართველოს სხვა და ლაკობას პარკში ზუგდიდში ხდება მათი შეხვედრები ეს. დევიდე ტენგერა. ახლა ბატონოზია. ახლა შეწყდა, იმიტომ რომ ახლა მიიღეს ჩვენგან კარგი დარტყმები ეს. და თავიანთი ჭკუით ლაკობას ბაღი იყო პლაცდარმი. ზუგდიდის გააფხაზების და გარუსების ესმის. აი ეს ოცნებები კონდა.